მეცხრე ეპიზოდი პროექტისა ცინკვესები და მინდა გთხოვოთ დასაწყისშივე რომ ვისაც არა გაქვთ გამოწერილი გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს მეგობრებო და მაქვს თემაც რა თქმა უნდა ჩემი სტუმარია დინამოს მთავარი მწვრთნელი დათო ხარაბა მწვრთნელი კი არა კაცო. Adi, ptneli Modi, მაგრა ძალიან, სხვადასხვა ძალიან ცოტა თუ იცის რომ მე და დათო ვართ ძალიან დიდი ხნის მეგობრები, ვიყავით მასანკანელები ერთად და ვიყავით ნაკრებში. Და მოვილი გვაქვს ყველაფერი, მოკლედ რისი მოვლად შეიძლება და დიახ, დიახ, ნაკრების ეგიდით რისი მოვლად შეიძლება და ყველაფერი მოვილი გვაქვს. Და უფრო ცოტა თუ იცის რომ დათო სიმღერა შეუძლია, ისე კი არ არის მეგობრო, მხოლოდ მკურნალობა კი არ შეუძლია, ხო ასეა დათო? კი. ძალიან. ესე დღესაც ვერ გამოვედი ტრაქის რომელიც გარეშე. ხო, მაგრამ უკვე ჩემგანა. ხო. ჩემგანა, შენ უფრო მონატრებული მყავხარ ვიდრე აჩიკო და მე ცოტა შემოგიძველი რა. არა. დღეს თემა გვექნება სპორტი, რახან ასეთი ადამიანია ჩვენი სტუმარი და დათო ჯეირანზე. წავედით. აბაბაბაბა. Aici, cat. Tu sporti cu tema? Ah, kibatono, kibatono, kibatono. Kese igi? Atsi ginda tu, kanda keba? Kanda keba, rat kima da. Ese, kanda keba zetu da jdeba. Shenia, atse tu da jdeba mevzi. Shenia, aba vini skrebs. Rogot saji. Op. Op. Raia. Katsia. Evi skrep. Sheni skrep. Kargi. Mgheris bici, romelsats bavshobashi, ხშირად აბულინგებდნენ და ჩაგრავდნენ. აა, ბულინგის მსხვერპლი. დიახ, დიახ, დიახ. 1 2 3 4 მოდიოდა ძველი ბიჭი. დანიცახთან მხვდებოდა. დანელელა თეთრი ტრუსი. Quitlad megebeboda. Kargia. Kargia. Quitlad megebeboda. Vigeb. Ki aba, 1-0-ia, 1-0-ia. Kai, mec shavit davitsqeb mashin. Es shavi iqo. Zalian shavi. Aba ra iqo. Min. Quiteli iqo egu. Es quiteli. Kai, mec shavit davitsqeb. Gatqave metleva ჩაცხენები ლენინგრადის ბლოკადას შემოვეღები. არა ნორმალი. მან ვირთხებსაც ჭამდი. კი, კი, ცხენების მერე ეს მეტლი გადადიოდა ურემზე თვითონ. აა, მოიცა კაცო. 1-1. აა, კაი. ექიმი ვარ. მღერის ბუასილიანი კაცი, რომელსაც კუჩში გასვლა ძალიან უჭერს. აჰა. სვანეთშია თუ ხევსურეთშია, კახეთშია თუ იმერეთშია, სადაც მინდება ყველგართულია, ტრაგივარდივით გაფურჩქნულია. Dato imena moixoda. Tan itsis gamige ekimi ro ari nanakhia ges qolaperi da ara nanakhis mag da gasinjulits. Girtqams pir da pir pochka gasi. Iseti mokle sakhaliso simgera Conor McGregorze rakhan sporti tavart dges tematika sportia. Tu ginda Conor magcemos.
მიცოს უნდა გაყოლო თვალი. მარტივი? ეგ მარტო ცემით არ შემოიფარგლება. ორი თორი. ესე იგი. ძალიან დიდ პენისიანი კაცი უმღერის თავის შეყვარებულს. აჰა. დაიწყე. მინდრად მოვათრევ ნელ-ნელა. თუ გამოდგება მარაოს. ჩამოგაფარებ სახეზე. დამზისგან დაგიფარაო. მის ჭრილში ერთხელ გაგოცებდეია. თუ ერთხელ კოსნაკმარაო? კი ბატონო. ჩამოგაფარებ სახეზე, რა კაი იყო. 3-2-ა დათო. ვიგე? სხვათაშორის დღეს ჯარიმა გვაქვს ძალიან საინტერესო, ამიტომ ეხა გამახსენდა კავი და აბა გადავედით უკვე ისეთ ცენტრალურ თემატიკაზე. ღერის დინამოს სტაჟიანი გულშემატკი ვარ. აჰა. ცხრა ტელევიზორის დალეწვას ვინ შივის? სულ მალე დავლეწავ მეათეს. სულ თქვენი ბრალია რომ გულით ვატარებს ტენს მეოთხე სტენს. აა ექიმური? აი ყველაფერი. აბა, ჩავსი, ჩავა გორგოლაჭე. აბა, აბა. ყერის პატარა პენისიანი კომპლექსიანი კაცი, რომელმაც პლასტიკური ოპერაცია როგორც იქნა გადაწყვიტა. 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 არარა დავიგრძელებ, ხანთას გადავატარე. ბათუმში რომ ავიყენე, ბოსფორში ვაბანავე. რა ხელა იმედები აქვს? კარგია, კარგია. საინტერესოა. ბოსფორში ვაბანავე. ისევ ფეხბურთის თემატიკა. აჰა. სიმღერა მსაჯზე. თელხმაზე ვიყვირე სუდია ბიდარა. თუმცა უსამართლოდ არასდროს მიქარა. სწორადებს კუთხურს და წითელს და ჯარიმა. სამართლიანია უბრალოდ ქმარი ხარ. საშინელი კაცი ხარ. ხო ვერ ვაჯობები. წავიდა. ესე იგი მაიუეი და მიგარი. ვიჭორა რეპერტუარით არის მოსული. ესე იგი იმენა ტურნეს ჩაატარა ჩულებრივად. ესე იგი მღერის ძალიან ზრდილობიანი კეთილი მოწესრიგებული კაცი რომელიც გააბრაზეს. ანიშნე დილით მე ვიყიდე შენთვის წითელი ვარდების კონა რომ შენ გაგხარებოდა ჩემო ლამაზო ტკბილო გოგონა მოველ ვაღებ კარებს ვიღაც კაცთან საწოლში მხვდები ხოდა თქვენ მოგიტყანთ დედის ტრაკები. რა საყვარლად მიდიოდა ეს ყველაფერი. მე ისევ შენ თემატიკას დაუბრუნდები. ესე იგი მე უფრო მეტი მაქვს, ხედავთ, შენ თემატიკას სპორტზე. წავიდა საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატზე. ესეთი არის თემა. ო. კომენტატორი იწებს გადაცემას. აჰა. მსაჯმა მონეტა აგდო, რეშკათუ არიოლი, გავიგებთ და ეკა. ვაი გოლი, კიდევ გოლი, პირველ წამზე 2-0 დავარდა რეშკა. სალამ ჰაერში იყო. ჩვენ ვიგებთ. ხო, რა თქმა უნდა, აბა, რა თქმა უნდა. და ბარემ შენ მოგიმატებ ამ ქულას. ძალიან მოკლე ცინკვესი. დამიკარი გზეები მაინც გამინათემ თვარეო. და ეს რა ქვია?
მღერის კომპლექსიანი სასოწარკვეთილი გოგონა. Ძუძუები გამიწელემ თუ არეო, ამით მაინც დამამსგავსე ქალს. Ai, გადმოწეული მქონდა ის ადრე. Ვარ მაპატიო. Ბიჭო, ჯარი მამა, ისეთი რო არ მინდა. Ამოუშ. Კაი. Ისევ ფეხბურთზე. Ბიჭო, რა შე? Ფეხბურთელი ყובה. გაგვეცვალა შე. უბედურ შემთხვევაზე. Აჰა. Ოღონდ უბედურ შემთხვევაზე რა, უბრალოდ რაღაცნაირი. ხო, ხო. ცუდი გასახსენებელი შე. ჯარი მას გვიწამდა რონალდო გუში. Ra tomhat da mushi ori vechele Manburti momartkha sazardulshi Dami warda kiselshi qveli Tato qovel dilit login shipsams tualettan mudam rigia Raknas da tom tuki igi ojakhshi 35 shvilia Dediko, mamiko, shamukhedet, trit wer morchit amdes ra shvebits. Agamis kotnebi shegvizinet, ertmanetse vapsavt bavshebi. Argagetsi, shevikave, rogor shevikave, itsi? Asale. Ai ta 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 ta. Ipoteka tuilat roma ikide Bavshobis megobrebis uquela rom daikide Sasmelze uari ganjaze pizdeci Tan vxtebit ubani vin aris mizezi Tsoli ყვერებიანი ცოლი. ესეთი, ესეთი ლამაზი სიმღერა. რო იცვლებია რადიკალურად სპორტის ცოლი. ეგეთ კაცია. შა ანგარიში, ანგარიში. აი დაწინაურდა, დაწინაურდა. კი. დაწინაურდა მეცინცაძე. შავი? ძალიან შავი. მაშინ გამეცინა. ის დამიკარ ერთ პატარა იყოს. 2 3 წავედით. ერთ პატარა ეზოს ყავდა ორი რეზო და ორივე იყო 6 წლის. ეზოში ცხოვრობდა კანიბალი ბესოც, წყნარი ბიჭი იყო ყველასთვის. პატარა რეზო და ერთი რეზო მეორე ბესოს კუჩში ზის. აი დედა. უი უი უი. ეგეცინა. გამეცინა აბა და ერთი რეზოზე გამეცინა უკვე რა მომივიდოდა. კარგი, ძალიან იდიოტობა მოემზადე რა. თან პატარა. მღერის კაცი, რომელიც 25 წელი ციხეში იჯდა. 25 წელი გამოუსვლელად იყო. მაგარის როგია. მიდი. მე ციხეში გავატარე 25 ივლისი. პურისაგან შემიძლია გამოვწერწო თბილისი. თავისი საცობებით, ძეგლებით, ყველაფრით. ყველაფრით საერთოდ. ინფრასტრუქტურით. საცობებით. დაგვრჩა. დაგვრჩა 1 2 3 წამით. ყოველ დილით ზურამ კვარზე თევზებს იჭერს კაუჭით, თევს როგორც კი ამოიყვანს თავს უჭყლიტავ ჩაგუჭით, არ თვით ოჯამს არ სურიგებს მოხუცებს ან პატარებს, თევზი სულ არ უყვარს ზურას მკვლელობები აფარებს. და საყვარელი ზური იყო. ვაჰ, ბიჭო, დაგვიმთავრდა. კოჭები დაგვიმთავრდა. კოჭები. ლიწინი მიდის კოჭების. კარგი. ცოლკმარი ცდილობს სექსის გამრავალფეროვნებას. აჰა. და მღერის ქმარი. უი, რა საინტერესო. ვიყიდეთ დილდო და დავგეგმეთ საეჭვო თამაში ძალიან
თუ კი მზე ანათებს შენ მაძლევ მე გაძლევ თუ ცუდი დალია როგორ წვიმს როგორ თოვს როგორ თოვს ვერ მოპატიებ თავს ვერას დროს რა ტრაგმა გაუძლოს ამდენ ხანს იანვარს თებერვალს თებერვალს საშინელი კაცია ბიჭო ეს ვინ არის ესე იგი ბოლო მიათე აი მე შენ მოგიმატე ჰო ბიჭო სულ მგონია რომ ზედა მე ვარ ხო და აწი მე ვიქნები ზედა მაგრამ მე ქვედას გადმოვწევ ხო ვიცი ჩასწვინა მსაჯმა და თამაში დაიწყო დედაშვილს ვერ იყვას ან რაღა დროსია ამორომ ტრიალში ბოხი ხმა გახყვირის დინამოს ექიმი ბოზია ბოზია გადააკეთა ის კურიოზი გადა მაინც გამაცინა ბოლოს ყველაფერი გააკეთა ოც ახლა ხცებ ორკულიაო ავირიე ჩემი აგენ ავირიე აქჭერი აქჭერი მეთქი რატო ვაგებ რატო ვაგებ სამი ქულით მე ვთქვი კარგი გადა მწვეტია ბოლო არ უნდა გაგეცინოს და თორე აგე მოხერხებული თამა და ტაილანდში ჩასი არა ხო წავედი მოხერხებული თამა და ტაილანდში ტაილანდის ბორდელში რადგან ყველა პუტანა კაცი არის გადაცმული ქალში ვიქიალებ ორ სამცალს მოხეთქილს და ქიშიანს კი არ მოწნავ ზღაპრულ სუფრას გავხდი ფიქრა რომ კარგად ვიქეი 19 ამასთან მაგარი შედეგია არა მაგარი არა ეგა რამდენი ხანი არაფერი არ დამწერი კი ბატონო 19 არის ანგარიში დავით აჰა აი ძალიან დიდი სიამოვნება იყო ჩემთვის შენთან ერთად და ამ სფეროში კიდე ერთხელ მოხვედრა იმიტომ რომ გამახსენდა ყველაფერი საერთოდ კიდე ტრაქში გიძრები მაგრამ მიგის აი ემოციები და მომისვენე მაშინ ეხლავე დავთქვა რა რევანში მინდა აძმაო ჩემი ხო აუცილებლად იქნება რევანში აუცილებლად მოკლედ ძალიან საინტერესო როგორც იქნა ბევრი ფიქრის შემდეგ მეუღლე ჩემი მეუღლე არის ან ზოგადად სასჯელებში კაია ჩემი მეუღლე რვა წელია ცოლკმარი ვარ და ვიცი მივანდე ეგ საქმე და 9 წელია დეპილატორი ხელზე ან ფეხზე სადაც ა ხელზე კაია ხელზე კაია მე მიყვარს ესე რაღაცები მოდი მე თვითონ დააგა ეს ორი რატო გაქვს ორი არა კაცო ერთი ორი ისე მაქვს რომ ერთი რომ არ გეტკინოს არა ხელზე კაია ამას შეხედე მობილო არა ეს სპეციალურად ჩემთვის გააკეთე ზოგს ჩაი დაალევიე ზოგს ლუდი ეს არის ყველაზე ამ გაგამწარა ბიჭო სულ ერთია რომელი მხარე იმდენად კარგი მეგობარია რომ არ გავიმეტებ ეგრე არ გავიმეტებ ერთი წამი მაშინ რევანში რო იქნება მე მოვიფიქრებ სასჯელს ოკეი კი ბატონო რევანშის დროს სასჯელი შენი მოფიქრებ შენ თოთმები არ გადანაგე როგორ იყოს ესეთი რამე ჩაჩა არ გეტკინო მზად არის შემიძლია აუდღლიზო კი მოიცაცადე შემიძლია აი შემიძლია დათო აჰა სამის დათვლას აჰა ერთი კაკა კრიალე ორა ორა ხარდია კაკარგი ამას სახში წავიღებ ჩამოვკიდე რა წესწრები მოგებული ამბავი მოკლედ
ეს იყო დღევანდელი გადაცემა, ჩემო კარგებო, იმედია მოგეწონათ. Მე პირადად ძალიან ვიხალისე და დათომას და ბოლო მომენტი ძალიან ბოლო მომენტი. Კიდე რა პრიალა. თუ მეტეს. ხო, კაი. ამაზე შემე აი იარგი. ხო დაფიქსდები. არა ხო. დასრულდა დღევანდელი ეპიზოდი, ასე საინტერესოდ მეგობრებო, იმედია მოგეწონათ და თუ მოგეწონათ, ვისაც არა გაქვთ გამოწერილი არხი და გააქტიურებული ზარის ღილაკი, გააკეთეთ ეგ ამბავი. დღეისათვის სულ ეს იყო, ცოტა ხნით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. What do you do?